what you have back there on Earth. Jim Lovell, პირველი ასტრონავტი იყო, რომელიც კოსმოსური ხომალდის აპოლო 8-ის ეკიპაჟის წევრებთან ერთად 1968 წელს მთვარის ორბიტაზე გავიდა. ამ კოსმოსური ოდისეიდან ზუსტად ერთ წელიწადში მთვარეზე პირველმა ადამიანმა დადგა ფეხი. I run into people now in their early 50s and 40s. ხშირად ხვდები მათ, ვინც მაშინ ბავშვი იყო და ჩემს მიერ შესრულებულ მისიებს თვალყურს ადევნებდა. უმეტესობის აზრით, პროფესიები მათ სწორედ ჩემი შთაგონებით აირჩიეს. ერთ-ერთი ასეთია პამელა მელროი, რომელმაც ასტრონავტობა გადაწყვიტა და 2000 წელს კოსმოსური ხომალდის დისკავერის მეთაური გახდა. დარწმუნებული ვარ, აპოლოს მისიაზე თაობები აღიზარდნენ, ასევე მნიშვნელოვანია დღევანდელი ახალგაზრდებისთვის დისკავერი. Special contingency has been declared. Kosmosuri programi sheqoda NASA-m 2003 წელს გადაწყვიტა. ეს მას შემდეგ მოხდა, რაც თანამგზავრი კოლუმბია დედამიწაზე ვერ დაბრუნდა და ეკიპაჟის 7-ვე წევრი დაიღუპა. პელ მელროი მაშინ კატასტროფის კვლევით ჯგუფთან ერთად მუშაობდა. And I think the tragedy of Colombia was such a კოლუმბია ყველა ჩვენთაგანის ტკივილია. პროგრამის შეწყვეტასთან მიღებული გადაწყვეტილება არასდროს მომწონდა. მეორე მიზეზი, რის გამოც NASA-მ კოსმოსური პროგრამის დახურვა გადაწყვიტა, ფინანსური პრობლემები გახდათ. როგორც ირკვევა, კოსმოსური სივრცისა და აერონავტიკის ეროვნულ ცენტრს თითო ხომალდის კოსმოსში გაშვება $450 მილიონი უჯდება. პრეზიდენტმა ბარაკ ობამამ კოსმოსური პროგრამის მიმართ საკუთარი დამოკიდებულება გასულ წელს ნათლად გამოხატა. მისი აზრით, ამერიკელების მთავარი მიზანია სამომავლოდ არა მთვარე, არამედ მარსი დალაშქრონ. პრეზიდენტ ობამას ამბიციურმა განცხადებამ მარსის მისიასთან დაკავშირებით არაერთი კერძო კომპანია დააინტერესა. ჯერჯერობით კი ამერიკელები რუსული წარმოების კოსმოსურ კაფსულებს იყენებენ იმისთვის, რომ საერთაშორისო კოსმოსურ სადგურზე მიმოსვლა შეძლონ. ამერიკა რუსეს თითო მისიის შესრულებაში $60 მილიონს უხდის. კერძო კომპანიებისთვის მისაცემი თანხაკი ამაზე ბევრად უფრო ნაკლები იქნება. ახლა ხანს NASA-მ კომპანია SpaceX ახალი მრავალჯერადი კოსმოსური ხომალდის შესაქმნელად $75 მილიონი მისცა. კოსმოსური ხომალდი დეკემბერში წარმატებით გამოიცადა და როგორც კომპანიის მესვეურები აცხადებენ, მის მიერ შესრულებული ერთი მისია $23 მილიონი დაჯდება. ახალ ხომალდზე, რომლის სახელწოდება დრაგონი გახლავთ, განთავსებულია კაფსულა, რომლის საშუალებითაც ორბიტაზე 7 ასტრონავტის გადაყვანაა შესაძლებელი. SpaceX-ი კოსმოსში პირველი ხომალდის გაშვებას დისკავერის უკანასკნელი მისიის შემდეგ მესამე წელს, ანუ 2014 წელს გეგმავს. თამარ ნერგაძე, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი.